გამარჯობა, დღეს მე აგიხსნით, რომ როგორ გავაკეთოთ ჩვენი ვებსაიტი უფასოდ. ამისათვის შევდივართ ucos.com-ზე, რომლის ლინკიც ქვემოთაა მიციტებული და ვაწვევით აუცილებლად ლოგინს. შემდეგ მე დავაჭერთ Facebook. ანუ მე უკვე კავშირი მიცემული მაქვს უქოსთან, ასე რომ თქვენც იქ როცა ლოგინს მიცემთ, ანუ ეხლა მე რაც გავაკეთე Facebook-ს რაც დავაწექი, იქ ამოგიგებდა დიახ ან არა, თქვენც უნდა გააკეთოთ თქვენ Facebook-თან კავშირი, რათა გვერდი გააკეთოთ. აქ ჩარტავთ თქვენ ნომერს, შემდეგ მოგივათ SMS-ი და აქ პატარა კვადრატი გამოჩნდება, სადაც იქ მოცემული კოდი, ანუ SMS-ში მოსული კოდი უნდა აკრიფოთ. შემდეგ ამის შემდეგ დააჭერთ confirm, ანუ თქვენ შეგეძლებათ გააკეთოთ ვებსაიტი, ანუ ჩემი ნომრით უკვე გაკეთებული მაქვს, ასე რომ მეორეჯერ უფლებას არ მიცემს, ანუ უკვე გაკეთებული ვებსაიტით განახებთ, ანუ უკვე გაკეთებული უქოს კომით. ანუ აგერ არის, ჩამოვწევთ ქვევით, create a website. ვალდებით ახალი. Create a აქ ვწერთ, ანუ ერთ წამას, აი აქ ავირჩიოთ ეს და აქ ვწერთ, ანუ რა გვინდა რო ერქვას, ანუ ეს რა ლინკი რა გვინდა რო იყოს რა. მე ვაწერთ 1 2 3 აქ გვინდა 7, 3. აი ეს აუცილებლად უნდა მიცეთ. ანუ ვეთანხმები უქოს.com წესებს, თორემ ისე არ დაგვარეგისტრირებს. აი ესა ეხლა შევედით ჩემ პანელში, აქ ანუ რა გვინდა რომ იყოს აქ არა, ანუ საიტს რა გვინდა რომ ერქვას რა. მე მინდა ერთ სახელი, აქ ქართული შეგვიძლია, აქ ავირჩიოთ ანუ ეს ეგრეთ დიზაინს. ნებისმიერ შეგიძლიათ აირჩიოთ, გამოჩნდება რაღაცა. შემდეგ გვინდა ანუ გვერდების საშუალება, გაკეთების საშუალება ჩვენც გვაქვს, მაგრამ ეს ანუ უფრო საშუალება გვაძლევს, რომ ანუ უფრო გაგვიადგილოს საქმე და დრო არ წაგვერთოს. ასე რომ ავირჩიოთ რა გვინდა ფორუმი, ფაილების ასატვირთი და საიტის ინფორმაცია. მეტი ჯერ წესის არ გვჭირდება. მოდით, მოვცეთ X-ი. აი უკვე ჩვენი საიტი მზადაა, ესე უცებ ახლა ვაკოპირებთ აქ და შევდივართ აქ. ეხლა დამოვალ, აი ტესტ. ამ გლავნია სტრანიცა რო აწერია, ამას გადარქმას შემდეგ ვიდეოში განახებთ. აი აქ ანუ როგორი ის იქნება გაფორმება და ისინი ეს უკვე დიზაინზეა დამოკიდებული და შემდეგ განახებთ როგორ უნდა მიცეთ თქვენ თავს ადმინი. აი აქ ამართვა, დამატება, ანუ კიდევ განახებთ რა მომავალში რაღაცეებს. აი ერთსაც განახებთ. მასალის დამატება დავაწვევით. კატეგორია my files ეს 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 ტესტ აქ მოკლე აღწერა. ეს არის ტესტ. ესე დავაწევთ აქ კიდევ ტესტ. ეხლა აქ ანუ დავაწვევით, როცა გვინდა ფაილის ანუ როცა ფაილებს ვტვირთავთ, აი აქ უნდა დავაწვეთ და უნდა ავტვირთოთ ჩვენი ფაილი. განახებთ ეხლა როგორც აქ დავაწვევით ერთ წამი ცოტა მეშვება. აი აქ მონიშნავთ რომელი ფაილის ატვირთვაც გვინდა, დავაჭერთ ოტკრით და ვუშვებთ დამატებას. მასალა წარმატებით დაემატა ეხლა ველოდებით ორი წუთი. აი ტესტ, ტესტ, აი ერთ წამი. ეხლა განახებთ მოკლე აღწერა როგორი იქნება ეს, ანუ ჯერ არ გვინდა. აი დავაჭერთ ფაილების კატალოგი, ამის სახელის გადარქმაც შემდეგ ვიდეოში განახებთ. აი ნახო ერთი, აქ ანუ ჩამოტვირთვა რამდენია, ანუ კომენტარი რამდენია, ყველა ეს არის ეს აი ჩვენ რაც დავაწერეთ, აი სახელი ჩვენ რაც დავაწერეთ, აი სახელი კიდევ ჩვენ რაც დავაწერეთ. საიტს რაც დავარქვით. აი აქ უბრალოდ ეს ამის რეკლამებია, ამის წასვლა შეუძლებელია. აი ეს სტატისტიკა, რამდენი მომხმარებელია ონლაინში და დანარჩენს კი შემდეგ.